Დარწმუნებული ვარ, ხშირად გქონიათ პრობლემა, რომ გამოსული ხართ მეგობრებთან ერთად კაფეში ან რესტორანში ხართ საქმიან შეხვედრაზე, ან თუნდაც საავადმყოფოში ხართ თქვენი საყვარელი ადამიანის მოსანახულებლად და გიჯდებათ ტელეფონი. ტელეფონი ყველას ჯიბით დაგვაქვს, ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოწყობილობა არის, რომელიც გვაქვს და ამიტომაც მისი დამუხტვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ შეიძლება მოხდეს ისე, რომ არც დამტენი გქონდეს და არც ეგრეთ წოდებული power bank-ი არსად. ამ ძალიან ფართო და ზოგადი პრობლემის გადაწყვეტაზე იზრუნა ერთმა ქართულმა კომპანია Charge n Go-მ, რომელმაც სხვადასხვა ტიპის ობიექტებში დადგა ასეთი პორტატული დამტენები. როგორც ხედავთ, ეს არის Charge n Go-ს ბრენდირებული დამტენი, სადაც მოთავსებული არის მაქსიმუმ 6 power bank-ი. ამ ბიზნესს მოყვება საკუთარი აპლიკაცია Charge n Go ჰქვია მასაც და სადაც რუკაზე შეგვიძლია ვნახოთ იმ ობიექტების რაოდენობა, სადაც ხელმისაწვდომია ამ ტიპის აპარატები. დღესდღეობით დაახლოებით 100 ობიექტზე არის საუბარი მთელი თბილისის მასშტაბით, მაგრამ როგორც ამბობენ კომპანიაში, ეს რიცხვი სავარაუდოდ უფრო და უფრო მეტად გაიზრდება. მოკლედ, შევდივართ აპლიკაციაში, ვაჭერთ power bank-ის აღების ღილაკს, ვასკანერებთ QR კოდს და ვუალა, გვაქვს პორტატული დამტენი. როგორც ხედავთ, საქმე გვაქვს სამ დამტენთან ეს არის ძველი თაობის iPhone-ის დამტენი, ეს არის USB Type-C, ეს კი არის Android-ის დამტენი, ხოლო თავად power bank-ი არ არის ისეთი დიდი ზომის. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი ტელეფონი არის iPhone 14 Pro Max-ი, მე ავიღებ ძველი თაობის iPhone-ის დამტენს და შევაერთებ მას ჩემს ტელეფონში. აი ასე. სულ რაღაც რამდენიმე წამში თქვენ გაქვთ დამტენი, რომელიც შეგეძლიათ გამოიყენოთ თქვენი ტელეფონის დასამუხტად. მოგვიანებით კი, როცა დამუხტვას მორჩებით, უბრალოდ მოდიხართ აპარატთან და აბრუნებთ მას შიგნით. აი ასე, სულ ეს არის. დღევანდელ სამყაროში ძალიან რთულია იპოვო ადამიანი, რომლისთვისაც ტელეფონი არის მხოლოდ საკომუნიკაციო საშუალება, რადგან ჩვენთვის სმარტფონი ნიშნავს როგორც ტელეფონს, ასევე კამერას, კომპიუტერს და სოციალურ სამყაროსთან დამაკავშირებელ მოწყობილობას. ამიტომაც ტელეფონს ყველგან ვიყენებთ და თან ჯიბით ვატარებთ, ანუ ის ხშირად გვიჯდება. ქართული Charge n Go-ს დახმარებით ტელეფონის დამუხტვა პრობლემას აღარ წარმოადგენს. ვინც ტელეფონს ხშირად მოიხვანს, რა თქმა უნდა, მთელი დღის მანძილზე უჯდება ტელეფონი, ამიტომ ჩვენ მოვიფიქრეთ და გვქონდა ესეთი იდეა, მთელი ქალაქის მასშტაბით სხვადასხვა ობიექტებზე დაგვეყენებინა ეგრეთ წოდებული პორტატული დამტენები, charge box-ები, რომელიც აღმოფხვრიდა იმ პრობლემას, რის წინაშეც საზოგადოება დგას. 95 ობიექტზე უკვე ჩვენი charge box-ები დაყენებულია. არ არის მარტო კაფე ბარ რესტორნები, არის საავადმყოფოები, საცურაო აუზები, სპორტ კომპლექსები და ასე შემდეგ. ნებისმიერ ობიექტზე შეგვიძლია, სადაც საზოგადოება მოძრაობს, ნებისმიერ ობიექტზე მიზანშეწონილია, რომ ეს charge box-ები დაყენდეს. 15 წუთი power bank-ის გამოყენების არის უფასო და ყოველი შემდეგი ერთი საათი არის 2 ლარი, თუმცა მთელი დღის მანძილზე გამოყენება მაქსიმუმ ჯდება 5 ლარი მომხმარებლისთვის. თუკი მომხმარებლისთვის შეთავაზება საინტერესო ჟღერს, ბიზნესისთვის ის განსაკუთრებით მიმზიდველია, რადგან პორტატული დამტენის დაყენება უფასოა, ხოლო კომპანია, რომელიც Charge n Go-სთან დაპარტნიორდება, შემოსავლის საკმაოდ დიდ ნაწილს მიიღებს. აპლიკაციაში გამოჩენის შემდეგ შესაძლოა ობიექტის დატვირთულობაც გაიზარდოს. დამონტაჟების, სერვისის მიღება გაცემის უზრუნველყოფას ჩვენ ვახდენთ. ამისთვის 0 ლარის ოდენობის დანახარჯი აქვთ ობიექტებს და უფრო მეტიც. შეთანხმების მიღწევის წამიდან უკვე ისინი ხდებიან ჩვენი პარტნიორები, რაც პირდაპირ და ფინანსურად გულისხმობს პროცენტული წილის გადახდას მათთვის, ანუ ობიექტიდან გამომუშავებული თანხა პროცენტული წილი გადაერიცხება ობიექტს, რომელშიც აყენია ჩვენი charge box-ი. გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს აპლიკაციები, მომხმარებელი თავისთავად ხედავს აპლიკაციაში, რომელ ობიექტზე აყენია ჩვენი charge box-ი. ეს რა თქმა უნდა შეიძლება დიდი რაოდენობით არა, მაგრამ რაღაც რაოდენობით ზრდის მომხმარებლის რაოდენობას იმ ობიექტებზე, სადაც ჩვენი charge box-ები აყენია, იმიტომ რომ მომხმარებელს შეუძლია ერთი ადგილიდან ქალაქის მასშტაბით ნებისმიერ ადგილზე გადაადგილდეს ჩვენი power bank-ით, ეს არის უკაბელო power bank-ი, რომლის ტარების უფლებაც მას აქვს და რესურსის ამოწურვამდე, სანამ power bank-ი იქნება full charge, ანუ ბოლომდე დატენილი, შეუძლიათ ის გამოიყენონ და უბრალოდ დააბრუნონ სხვა ობიექტზე, სადაც ჩვენი charge box-ი აყენია. კაფეები, რესტორნები, საავადმყოფოები და უნივერსიტეტები ეს ის ობიექტებია, სადაც დღეს Charge n Go-ს პორტატულ დამტენებს შეხვდებით. გამომდინარე იქიდან, რომ ცხოვრება დღითი დღე უფრო დინამიკური ხდება, დამტენების რაოდენობა უფრო და უფრო გაიზრდება. თბილისის მეტად ათვისების შემდეგ Charge n Go-ს გუნდი გაფართოებას ბათუმში და ქუთაისში აანონსებს. ერთი წლის მანძილზე სატესტო რეჟიმში ვამუშავეთ ჩვენი charge box-ები, წარმატებით დასრულდა სატესტო რეჟიმი, ამიტომ გავზარდეთ ჩვენი ინვესტიციები, ჩამოვიტანეთ უფრო მეტი პორტატული დამტენი და ვცდილობთ სხვადასხვა ობიექტებზე დავამონტაჟოთ. ვცდილობთ, რა თქმა უნდა, გავზარდოთ ობიექტების რაოდენობა და შემდეგ ისეთ ქალაქებში, როგორებიც არის ბათუმი, ქუთაისი, სადაც ტურიზმი მეტნაკლებად განვითარებულია, ესე იგი ბაზარზე მოვიცვათ მთლიანად ჩვენი სერვისი. და აქვე დავამატებ, რომ ერთადერთი კომპანია ვართ ჯერჯერობით ბაზარზე, ვინც ამ სერვისს თავაზობს ობიექტებსაც და მომხმარებელსაც. დღევანდელი სამყარო საკმაოდ ქაოსური და სტრესულია და ხშირად ფიქრი იმაზე წამოვიღეთ თუ არა ტელეფონის დამტენი შესაძლოა ძალიან ამაღელვებელი იყოს. ამიერიდან ამ დიდ პრობლემაზე ზრუნვა ქართულმა Charge 'n Go-მ გადაიპარა.